კავშირის მშობელთა ხიდის დამფუძნებელი და დღის ცენტრის დირექტორი. აგრეთვე თბილისის 198 საჯარო სკოლის დირექტორი თეონა ყაჭეიშვილია ნაშრომის სტუდიაში. მოგესალმებით გალბატონო თეონა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოვბრძანდით ჩვენთან სტუმრად. მოდით პარაორკესტრის შექმნის იდეიდან დავიწყოთ. 5 წელი მცირე დრო არ არის. როგორ გაამართლა ამ ინიციატივა? მოგესალმებით. ეს ინიციატივა ადრე ყველას ეჩვენებოდა მაინც სადღაც ძალიან არარეალურად, მაგრამ ძალიან გაცვეთილი ფრაზაა, რომ შეზღუდვები არ არსებობს. ამ ბავშვების თავის мотиваციამ, ყველას განსაკუთრებული რაღაც სხვადასხვა სფეროში აქვთ ნიჭი, მიდრეკილება და ამ ერთიანობამ და ამ რაღაც იდეამ ნამდვილად გაამართლა, სურვილმაც რა თქმა უნდა. რომ ჯერ დაიწყო ელემენტარული რითმული მოძრაობები, დაიწყო მუსთერაპია და შემდეგ რაღაც უკვე ისეთ სერიოზულ მუსიკალურ ნაწარმოებებს გავხდით, როგორც არის თქვათ იგივე ჩვენი ქართველი კლასიკური კომპოზიტორების ნაწარმოებები ცინცაძის, ბალიაშვილის, თქვათ იგივე ძალიან ცნობილი კინოფილმებიდან საუნდტრეკები და რაც თავი ისინი ძალიან დიდ სიამოვნებას გრძნობენ შესრულებით. ყოველ კვირას ითხოვენ რომ კონდეთ რეპეტიციები, რა წარმოუდგენელია. ერთი პატარა პაუზაც კი ზაფხულის პერიოდშიც კი. და ძალიან ჩართულებიან და მე მგონი ამ ბოლო დროს თვითონ პუბლიკასაც საკმაოდ სიამოვნებას ანიჭებენ. მე მახსოვს არაჩვეულებრივი გამოსვლა, როდესაც ნიკა მაჩაიძესთან ერთად შეასრულა პარაორკესტრმა. ისეთი წარმოდგენა იყო, ნიკას ჰქონდა თავისი ხაზი დაწერილი და ერთად შეასრულეს. აი ჩვეულებრივი კონცერტი იყო, თავისი ელექტრონული მუსიკის ჩართვით და როგორი ჩართულებენ და როგორ უხარით. მე ნერვიულობდი, რომ ღონისძიებას ვაკეთებდით ერთად და ნერვიულობდი, რომ არ დაიღალონ, არ შეწუხდნენ. ესე იგი, არ ვიცი, ნამდვილი არტისტები გამოთქვამენ უკმაყოფილებას და დახოს, ბავშვები არასდროს პირიქით, როდის გვექნება, აი ეს ჩართულები ბოლომდე. ისეთ რა ეს არ არის მარტო პარაორკესტრი, ეს არის მათი ესე თქვათ, აი მართლა ძალიან ახლა მოდაში ესე თქვები, რაც არის ინკლუზია, ინტეგრაცია, მაგრამ აი აქ გამოსვლით ისინი გზნობენ ამ ორმაგ მუხts, ყოველით გამოსვლას და ძალიან დიდ სტიმულს და ჩვენ მართლა გაგვიმართლა, რომ ორჯერ ქონდა უკვე ნიკა მაჩაიძესთან შეხებათან, ასეთ სერიოზულ მუსიკოსებთან ქონდა ნიკოლოზ რაჭველთან, დათუნა ალადაშვილთან და კიდევ ველოდებით სხვას. თითოეულ კონცერტზე ვფიქრობთ, რომ ჩაერთოს რაც უფრო მეტი აქტიური მოქალაქე ეს იქნება პროფესიონალური მუსიკოსი თუ უბრალოდ ადამიანი, რომელიც მუსიკასთან რაღაც შეხება აქვს. დიახ, კავშირშია. რატომ გადაწყვიტეთ კავშირის მშობელთა ხიდის დაფუძნება და რატომ უწოდეთ ეს სახელი? კი ბატონო. ესე იგი ჩვენი ორგანიზაცია დაფუძნდა 1999 წელს იყო საინტერესო ჯგუფი. მე მყავს უფროსი შვილი მარიამი, რომელსაც აქვს ზუსტად აუტისტური სპექტრი და დღეს ძალიან მიხარია, რომ ყოველს გაქვთ ემბლემა აუტისტური ცნობადობის დღე არის და ზოგს გონია რომ გილოცავთ, ეს არ არის, რა თქმა უნდა, სადღესასწაულო დღე, ეს ისევ დღე არის და გაირო იმიტომ მოიფიქრა რომ ეს დღე რომ კიდევ ერთხელ გავახსენოთ საზოგადოებას რომ აუტიზმი არსებობს, სამწუხაროდ არის ისევ პრობლემები, ნაკლები სერვისები, საზოგადოების არაადეკვატური ცნობიერება და სწორედ მეც აი ამ პრობლემების გამო რომელიც რა თქმა უნდა 20 წლის წინ უფრო მეტი იყო და რა თქმა უნდა უფრო სერიოზული იყო, გადავწყვიტე ორგანიზაციის ჩამოყალიბება, შემომიერთდნენ პროფესიონალები, სხვა სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვების მშობლები და ასე შეიქმნა მშობელთა ხიდი. ამ ხიდის ისიც არის სპეციალურად, რომ იყოს ხიდი საზოგადოებაში, ჩატეხულობა მაშინაც იყო და მაშინ კიდევ უფრო მწვავე იყო და ეს ხიდი შეგნებულად დაერქვა. რა მიმართულებით საქმიანობს ცენტრი და ვინ არიან მისი თანამშრომლები სპეციალობი? კი ბატონო. ცენტრს აქვს ბევრი მიმართულება, როგორც არის ადვოკატირება, ანუ უფლებების დაცვა, გვაქვს ერთ-ერთი მთავარი სერვისი დღის ცენტრი, რომელსაც ასევე აქვს პრობლემები და რომელიც უნდა განვითარდეს და სამწუხაროდ ერთადერთი სახელმწიფო სერვისია 18 წლის ზემოთ ამ კატეგორიის მქონე ადამიანების მიმართ. გვაქვს მუსთერაპიული ცენტრი, რომელიც საერთოდ პირველი ცენტრი არის საქართველოში და ძალიან გვჭირდება მასმედიის მხარდაჭერა, რომ ძალიან ბევრი მშობელს არ აქვს ინფორმაცია ამ ცენტრის შესახებ და ზოგადად აუტისტურ სპექტრის მქონე ბავშვებთან აქვს ფანტასტიკური შედეგები და გვყავს მუდმივი ინგლისელების სუპერვაიზორები, რომელიც სულ მუდმივად მუშაობენ მეთოდურ განვითარებაზე, ეს არის მუსიკის თერაპია. და გვაქვს ეს პარაორკესტრი, რომელიც
მუდმივად უნდა იყოს. ჩვენი პრობლემაა, რომ გვეხმარება, რა თქმა უნდა, ქალაქ თბილისის მერიაც ეხლა ვიწყებთ ძალიან დიდ პროგრამას განათლების და მეცნიერების ეგრეთ წოდებულ ყოფილ კულტურის სამინისტროსთან ერთად, მაგრამ ეს არის მხოლოდ სამთვიანი, ორთვიანი, არა და გამორიცხულია, რომ 9 თვე დაჯდეს პარაორკესტრი და არაფერი არ გააკეთოს. ანუ მუდმივად ჭირდება ასეთ საპილოტო პროექტების, რომელიც უკვე საზოგადოებაში და ექსპერტების მიერ დაენერგა, რომ ეს არის წარმატებული, რომ ეს არ არის მხოლოდ კულტურაში, ამ ადამიანების ინკლუზიური ჩართულობა, ეს არის ადვოკატირება, ეს არის ფსიქორეაბილიტაცია და მილიონი კომპლექსური რამ. ვინ არიან თქვენი ბენეფიციარები? ალბათ ახლა გვისმენთ ჩვენს მაყურებელს დაინტერესებს, როგორ შეუძლიათ მოგმართონ მშობლებმა მოგძებნონ? ესე იგი, ჩვენი კარი ყოველთვის ღია არის, ჩვენ სტუდიას დღის სხვანაირად თქვია, ღია სტუდია, სწორედ იმიტომ დავერქვით ღია სტუდია, რომ პირიქით ჩვენ გვინდა რომ არა მარტო სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვები და მოსძლები მოვიდნენ, არამედ ჩვეულებრივი ბავშვებიც, იმიტომ რომ მუსთერაპია არის იმდენად კარგი და არანაირი უკუჩვენება არ აქვს და მუშაობს ყველა იმ უნარებზე და პრობლემებზე, რომლებიც დღეს ყველა ჩვენთაგან სითქმის გვაქვს. ეს არის სუბუქი ნერვოზები, სხვადასხვა შფოთვები, მეტყველების პრობლემატიკა, კომუნიკაციის პრობლემები, უბრალოდ პატარა სუბუქი დეპრესია თუ სერიოზული დეპრესია და კიდევ მუშაობს არაჩვენებთ კოგნიტურ უნარებზე, რომელიც ყველა ბავშვთა მოზეს დღეს ჭირდება. ასე რომ ჩვენი კარი ღია არის, მუშაობთ ყველა კატეგორიის მქონე ადამიანებთან, როგორც არის ინტელექტუალური შეფერხებები, ისევე ფიზიკური შეზღუდვა, აუტისტური სპექტრი, დაუნის სინდრომი, ფენილკეტონურია და სხვა მრავლობითი დარღვევები. ასე რომ კაპიტან თეონა, თქვენ წეგან თქვენი შვილი ახსენეთ. რამდენადაც ვიცით თქვენს ცხოვრებაში იყო საკმაოდ მშობლისთვის ალბათ ძალიან რთული გამოცდილება თქვენი შვილი არ მიიღეს მუსიკალურ სასწავლებელში. თუ შეგიძლიათ რომ გვესაუბროთ ამის შესახებ. ეს ეხლა წარმოუდგენელია, მაგრამ პრინციპში ეს ასე იყო ნამდვილად. ჩემ შვილს ჰქონდა ძალიან დიდი მუსიკალური უნარები, დღესაც აქვს. ფაქტობრივად პარაორკესტრიც მისი мотивაციით გაკეთა და ეხლა მისი მეგობრები არიან ჩართული, თვითონ პრობლემები აქვს სხვადასხვა მხრივ და ის აქტიურად არ არის ჩართული, მაგრამ რა თქმა უნდა, კარები იყო დაკეტილი სასახლეში, როცა ჩვენ პირველად გადავწყვიტეთ, იცით რომ მოსწავლე ახალგაზრდების სასახლეში, მთლიანად ჩემი ოჯახი იყო ჩართული, დედაჩემიც მათ შორის და ჰქონდა პირველი ინტეგრირებული ჯგუფი. საჭირო იყო ბავშვების მოზიდვა, მშობლებსაც ვერ წარმოედგინათ, რომ რა შეიძლებოდა მუსიკას და ზოგადად არტ-თერაპიას მათი შვილებისთვის მოეტანა. ისინი მხოლოდ განვითარებას ხედავდნენ ისეთ აკადემიური საგნებით, როგორც იყო თქვათ ქართული და მათემატიკა და ასე შემდეგ. და ძალიან დიდი რევოლუცია დაგჭირდა, რომ საერთოდ შევსულიყავით, გაგვეკეთებინა. პირდაპირ ვიყო, მაშინ ზურაბ ჟვანია იყო ცოცხალი და ნინო ჟვანია არ ვარ დავდგარიყო გვერდზე, ფაქტობრივად გარი იყო დაკეტილი, დაგჭირდა რევოლუციები. ფაქტობრივად თქვენმა აი ამ კავშირმა ძალიან ბევრი რამ გაწია წინ საერთოდ ცნობიერების ამცნობადობის, ამაღლებაში ცნობიერების ამაღლებაში, მე ზუსტად ვიცი რამდენი რამ გაიარეთ თქვენ სანამ აი ამას მიახდეთ, ისიც ვიცი რომ თქვენი დამსახურება ის რომ ძალიან ბევრი ინსტრუმენტი მოიგონეს და გააკეთეს სპეციალურად ორკესტრისთვის და როდესაც ნახულობ ამას შენი თვალით ეს საოცარია თითქოს საბავშვო სათამაშოა და ამ დროს მუსიკალური ესეთი ჰარმონია და მართლა ორკესტრში ჰარმონიულად ჟღერს. ხო და გარდა ამისა ყოველდღე გვაქვს ეს აუტისტური სპექტრის დღე არის და ეს ადამიანებმა ჩვენმა მოსწავლეებმა სკოლა ახსენეთ თქვენ სპეცმასწავლებელთან ერთად გააკეთეს თავისი ხელით ნამდვილად იყო ბიჯება დაღუპილი ვიღაცამ დიზაინი ამორჩა ვიღაცამ ამოჭრა ვიღაცამ ლამინირება გაუკეთა ვიღაცამ დააწევა ძალიან ლამაზია გააკეთეს ჩემგან გული და მინდა ვთქვა რომ მაგალითად ეხლა წყოს ბენეფიციარი რომელიც სახელმწიფოში სერვისების სიმცირის გამო მარტო ხელა დედასთან არის და არ ვიცით რითი უშველოთ რა გავუკეთოთ, იმიტომ რომ დამძიმდა მისი მდგომარეობა სამედიცინო სფეროც აბსოლუტურად არ არის ამ ადამიანების ადეკვატურ საჭიროებასთან მიმართებაში და მე ვფიქრობ რომ დღეს ყველამ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ და სანამდე მოვიდოდი სხვადასხვა სკოლის თემა საზოგადოებაში აბსოლუტურად უცნობ ადამიანებს ვეკითხებოდით რომ თქომარიცით დღეს რა დღე არის რა აუტიზმის შესახებ რა იცი სამწუხაროდ ყავს საზოგადოების ნაწილი ვისაც 21-ში ხო იყო უკვე ეს დღე ანუ დაუნის სინდრომის დღე ეშლება თუმცა ძალიან დიდი იყო დაინტერესება ძალიან გამიხარდა რომ ახალგაზრდებმა იციან და ჯანსაღი ცნობიერება აქვთ იმ მხრივ რომ თვლიან რომ ისი ჩვეულებრივად ადეკვატურად აღიქვამენ ამ კატეგორიის ადამიანებს. იცით რა მაინტერესებს? აი უფრო დაწვრილებით რომ ვისაუბრობთ, რა პრობლემებს აწყდებიან ფიზიკური თუ სხვა სახის შეზღუდვის მქონე ბავშვები ჩვენ საზოგადოებაში. იმის გარდა რომ ცნობადობა არ არის ამაღლებული. თუნდაც იმაზეც რომ გვესაუბროთ ნინუცას შეკითხვასთან ერთად, რამ გამოიწვია ესეთი დაბალი ცნობადობა? თქვენი კი ბატონო
ანუ ეს გაწვეთილიც ის არის, მაგრამ პოსტსაბჭოთა ქვეყნის შვილები ვართ. ეს სტერეოტიპები ძალიან ჩაჯდა ჩვენში. დღესაც ერთ-ერთმა რესპონდენტმა გითხრა, რომ ეს აუტისტური სპექტრის მქონე ადამიანი თურმე ჩდება, იმიტომ რომ დედას ნაკლებად უყვარდეს ბავშვი და ასე შემდეგ და საერთოდ რა საჭირო ამ ადამიანების გამოყვანა, ამიტომაც თქვენ მასმედიას ძალიან, უბრალოდ მოქალაქე, რომელსაც ვკითხეთ, რომ დღესდღეობრივი დღე არის, ჩვენ გვინდა ეს ემბლემა გადმოგცეთ ხომ არ გსმენიათ ამის შესახებ. და დარწმუნებული იყო, რომ ეძახოდა ძალიან ჭკვიანურს და 100%-იან იმას. ასე ჩვენ ავხსენით და ეს აუხსენით, ჩვენ შევეცადეთ, რომ გაგვეცნა რაოდენობა ბავშვების, რომლებიც იბადებიან აუტიზმის სპექტრით, შემასწორეთ თუ არასწორს, რომ ყოველწლიურად იზრდება. ეს კი არ შემცირდება, ეს ზუსტად გაიზრდება და არავინ არასოდეს არ იცის, რომელ ოჯახში დაიბადება ეს იდეალური, ლამაზი, განსაკუთრებით ჭკვიანი ბავშვები და ასევე მინდა გითხრათ, რომ არსებობს ძალიან ბევრი სტატიები, რომლებზეც ჩვენ გვისაუბრია კიდევაც, რომ ითვლებიან ახალი ეპოქის შვილებად, რადგან მაგთა განსაკუთრებული, მათ შორის არიან გენიალური პიანისტები, მათემატიკოსები. მათი ტვინი უბრალოდ განსხვავებულად მუშაობს. უფრო ჭკვიანები არიან რიგ შემთხვევებში, უფრო კონცენტრირებული, თბილები და მოსიყვარულე. ჩვენ ესე იგი უბრალოდ მითებზე კი არ ვლაპარაკობთ, ჩვენ კვლევებზე დადასტურებულად ვეუბნებით და ვეუბნებით იმასაც, რომ თუ 5 წლიდან 100-ში ერთი ბავშვი იბადებოდა და მე 57-ში ერთი ბავშვი, დღევანდელი სტატისტიკა 37-ში ერთი ბავშვია. ნუ ძალიან დიდი არის. და მოყავს არაჩვეულებრივ მაგალითად აინშტაინი, რომელიც მე მგონი არ არსებობს, რომ ასეთი კარგი წარმატებული მაგალითი იყოს. მე ძალიან მომწონს, რომ პოზიტიურად ხდება თქვენთან ამ საკითხზე საუბარი, ძალიან მომწონს, რომ გესმით სხვანაირად ვერ შეიძლება და ვერ შეხედავ. ამ კატეგორია ადამიანებს მხოლოდ საცოდავად, საწყლებად და ასე შემდეგ მეხსენებენ ასაც. საზღვარგარეთ იმდენად მე მქონდა ბედნიერება, რომ წლების მანძილზე საზღვარგარეთ ცხოვრობდი ბრიტანეთში და იმდენად ინტეგრირებულები იყვნენ. მე მყავდა კურსელი, მეზობალი, იმდენად დამოუკიდებლად ინტეგრირებულად არიან საზოგადოებაში, იმდენად ცნობადობა მაღალია და ჯერ დამოუკიდებლები არიან, იმიტომ რომ საზოგადოება ისე არის უკვე აწყობილი, რომ ამ ბავშვებს შეუძლიათ მარტო წავიდნენ სკოლაში, აქვთ თავისი ყელზე ჩამოსაკიდებელი გარკვეული დაფები, ესაც მითითებულია, მისამართი რამე რომ მოხდეს. ანუ აბსოლუტურად თავისუფალ ბედნიერ ცხოვრებას ეწევიან და ეს აბსოლუტური ნორმაა. ძალიან ნელი ნაბიჯებით, მაგრამ იმედია, ჩვენ სფეროში რო არ იყო ოპტიმისტი, ნუ არაფერი არ გამოგივა, ამიტომაც ჩვენი მისიაც არის დამოუკიდებელი ცხოვრებისკენ სწრაფვა და სწორედ ამ ოპტიმიზმით მუშაობთ. და ძალიან მნიშვნელოვანი თქვენნაირი დედები, რომ თქვენი აქტიურობთ. აი, ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აქტიურობთ. კონცერტზე აუცილებლად მოვიცემთ. საინტერესო რა სახის დახმარება შეუძლია მაგალითად სახელმწიფოს ან არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ აი ერთად მუდმივად ვფიქრობ და რამდენიმე სახის დახმარება შეიძლება. ჯერ ერთი რომ ვფიქრობთ, რომ ეს შეიძლება იქცეს სოციალურ საწარმოთი, იმიტომ რატომაც არის ადამიანები ყოველდღე დებენ უზარმაზარ შრომას, სწავლობენ და ფაქტიურად შეფასებებითაც კი ახტებიან თავიანთ შესაძლებლობებს, აი გაგიკვირდებით. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ძალიან ადვილია, რომ თქვათ თუნდაც შეიკერზე უკრავს, არ არის ასეთი ადვილი, იმიტომ რომ ჭირდება კონცენტრაცია, ჭირდება დამახსოვრება, საკმაოდ ბევრი პროცესებია ჩადებული, სმენაც და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა მუდმივი პატარა მცირე დაფინანსებაც, რომ შეიძლება გქონია პერიოდები, რომ საერთოდ დახურვა გვინდოდა პროგრამის. ალბათ ეხლა თუ დრამეს ვიტყვი, მაგრამ საკუთარი შვილი ვარ იყოს ჩართული, ალბათ აქამდე დავხურავდი. პირდაპირ ვიტყვი. რომ გქონდეთ ამ ადამიანის პატარა ჰონორარები. გვინდა საერთაშორისო ფესტივალებზეც გავსვა, იმიტომ რომ გქონია ერთი-ორჯერ მოპატიჟება და ამ დაფინანსების გამო არ ქონის გამო ვერ წავედით. და ეს ყველანაირად გვჭირდება დახმარება. გვაქვს ფართი, რომელიც მიგიმართავთ ალბათო თეონა ამ დახმარებისთვის. რა თქმა უნდა, წერილებს წერ და ძირითადად უარი მოდის. არა, უარი არ მოდის, ეხლა ასეთი წრეზე ტრიალებს, თქო, პრემიერ-მინისტრთან წერილი მიდის მერიაში ან კულტურის სამინისტროში წერს, რომ ჩვენ დავაფინანსეთ და მათ მისი პირობაა, რომ ეს დაფინანსება არ უნდა იყოს 12 თვიანი. ანუ მთლიანად რეგულაციებია შესაძლებელი. ეს პირობა რო არ უნდა იყოს. სხვადასხვა რეგულაციები, მაგალითად თუ დააფინანსა, თქვა 3 თვით ან 5 თვით, შემდეგ აღარჩენ. მე გადადის რაღაც სხვა იმაში და აი ეს მუდმივობაში ვარ. მე მგონი აქ საჭიროა ძირეული ცვლილება. ანუ პროგრამა უნდა იყოს საჭიროებაზე მორგებული და ჩვენ არ უნდა მოვერგოთ იმ პროგრამას, რაც ასე
კი, სწორია. მე მახსოვს მაგალითად ჩვენ რეპეტიციები გქონდა, როდესაც ორგანიზაცია Save the Children-ის ღონისძიება იყო, მახსოვს, რომ იქ ლაპარაკი იყო იმაზეც, რომ როდესაც ბავშვები სახლიდან მოდიან, თქვა ყველა ხო არ ცხოვრობს სკოლასთან ახლოს, მე მთელი დღით მოდიან. იქ ლაპარაკია იმაზე, რომ ხანდახან ეს დაფინანსება ისე წყდება, რომ ვერც ასადილებენ ხანდახან ბავშვებს. მაგის პრობლემა იდგა მაშინ, მე მახსოვს, ხანდახან არის ხოლმე რომ დღის ცენტრის ბავშვებში შედის კვებამ, რომ იც არ არის დღის ცენტრისის, რა თქმა უნდა, მოხალისე და ესე ელემენტარული რაღაცები, რაც ბავშვებს ეს ყველაზე მცირე საჭიროება გვაქვს ფართი, რომელიც სახელმწიფომ გადმოგცა და ეს ძალიან კარგია, მაგრამ 700 კვადრატული მეტრია და რეპეტიციის დარბაზი არის აბსოლუტურად ჯანდა აქ. ობიანი კედლების და გასარემონტებელი და ასე შემდეგ. ტრანსპორტი არ აქვს ორგანიზაციას. ნამდვილად სირცხვილია და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ბავშვებს ესეთი ელემენტარული პირობები არ აქვთ ამ დროს. ქალბატონო თეონა, თქვენ საჯარო სკოლის დირექტორიც ბრძანდებით და თქვენ საჯარო სკოლაში ინკლუზიური განათლებას საკმაოდ დიდი ყურადღება ექცევა. ზოგადად რომ შეგვიფასოთ, რა მდგომარეობაა ამ მხრივ თქვენ სკოლაში და სხვა საჯარო სკოლებშიც? მოგახსენებთ, ესე იგი მე მუშაობ 198 საჯარო სკოლაში, ეს არის რესურს სკოლა, რომელიც ეხმარება ინკლუზიურ სკოლებს. ჩვენ სკოლაში დღესდღეობით სწავლობს 180 სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლე, რაც მე ვფიქრობ ძალიან დიდი რაოდენობით არის წარმოდგენილი და ჩვენი მისია არის, რომ არა მხოლოდ ამ ბავშვებზე ვიზრუნოთ, რომ სწავლებაზე და სხვადასხვა ფუნქციურ უნარებზე, არამედ დავეხმაროთ სხვა სკოლებსაც, არა მარტო თბილისის მასშტაბით, ჩვენთან არიან ჩართული რეგიონიდან მასწავლებლები, სპეცმასწავლებლები, რომლებიც მოდიან ტურზე ეგრეთ წოდებულზე და ნახულობენ, ეს არ არის უბრალოდ ტრენინგი, ნახულობენ თვითონ რა პრაქტიკული სტრატეგიებით შეუძლიათ სხვადასხვა კატეგორიის მქონე მოსწავლეებთან მუშაობა. მოდის ბავშვი, რომელსაც პირიქით ვამზადებთ ჩვეულებრივ ინკლუზიურ სკოლაში ჩასართავად და ეს მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ინკლუზიური განათლებაც ვითარდება, იცით რომ უკვე 8000-მდე სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლე არის დღეს საქართველოში რეალურად სკოლებში ჩართული და ესეც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩემი შვილი იყო მოსწავლე, ფაქტიურად ძალიან დაბალი იყო სტატისტიკა, მაგრამ ინკლუზიური განათლებაც გასავითარებელია, შემოსატანია უამრავი ახალი მეთოდოლოგია. ალტერნატიული კურიკულუმი, ადაპტირებული მასალები და წიგნები და ამხრივად სამუშაო. სხვადასხვა დარღვევების მქონე ბავშვებისთვის სწავლის შემდგომი განვითარება თუ არის შესაძლებელი და რა მიმართულებით? კი, ძალიან კარგია ეს ხრივ რო არ ვახსენოთ, არ შეიძლება, უკვე ბოლო წლებში არის პროფესიული ინკლუზიური განათლება. ძალიან განვითარა და ჩვენმა სკოლამ მაგალითად საპილოტოდ გაიარა ტრანზიცია პროგრამა, რომელიც ამზადებს ამ ბავშვებს პროფესიული სასწავლებლებისთვის. ისინი თვითონ ნახულობენ, მიდიან პროფესიულ სასწავლებლებში აბსოლუტურად დამოუკიდებლად აკეთებენ არჩევანს და არ ხდება ეგრეთ წოდებული მშობლის მხრივ თავინებობამდე აი ამ პროფესიის არჩევა რაც ხდებოდა წინა წლებში. მაგრამ ვფიქრობ, რომ პროფესიულში ძალიან ბევრია სამუშაო. ვაპირებთ, რომ სკოლაშიც იყოს პატარა ლაბორატორიები, რომ ეს მოსინჯვის პროცესი თვითონ სკოლაშივე დაარსდეს, რომ ადამიანი უფრო თამამად ადაპტირებული ჩაერთოს მის მომავალ პროფესიაში. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო თეონა. ნაწილობრივ ამაზეც გველაპარაკეთ, მაგრამ რადგან აუტიზმის ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღეა, როგორ შეაფასებდით ბოლო წლების განმავლობაში გაიზარდა ცნობადობა და ადამიანებს უფრო ტოლერანტული დამოკიდებულება გაუჩნდა სხვადასხვა პრობლემების მქონე ადამიანების მიმართ? ხო, ამაზე ვილაპარაკეთ ფაქტიურად და მინდა ვთქვა, რომ კი ბატონო არის აუტიზმის ცნობადობის დღე და დღეს უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ სამწუხაროდ ისევ არის პრობლემები. პრობლემები არის, თუმცა წინა წლებთან შედარებით, რა თქმა უნდა, მარტო იმ მხრივ რომ ქალაქ თბილისმა და სხვა ქალაქებში დაარსდა ეს ABA თერაპია აუტიზმის მქონე ბავშვებისთვის პროგრამა, ეს უკვე ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ერთადერთი პროგრამა არის ძალიან ცოტა და უნდა არსებობდეს ჩამონათვალი ალტერნატიული მომსახურებების, რომ ადამიანმა ეს იქნება ბავშვი თუ მოზრდილი და დასრული იქნოს მთლიანად ადეკვატურად და საერთოდ დამოკიდებლად თავი. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენი სტუმარი იყო კავშირი მშობელთა ხიდის დამფუძნებელი და დღის ცენტრის დირექტორი, აგრეთვე 198 საჯარო სკოლის დირექტორი თეონა ყაჭეიშვილი. ეხლა ვნახავთ რეკლამას და სულ ცოტა ხანში განვაგრძობთ გადაცემას.